და ვინა გამოდიან პროფესორობენ, ეხა გახარიას გახე. არ გავკარი გახარიას ერთი. გარდი გარდმო. რაში მაინტერესებს გახარია კაცო? აგერ ჩემ ტერიტორიებს კარგავ, ცხინვალ მარგალიტებს კარგავ საქართველოსი. რაში მაინტერესებს ამ იდიოტი გახარიას მოსმენა მე? და ეს გამოვა ეს დებილი ექსპერტები რო ყავს, რო პროფესორობენ, დაჯდებიან ფეხი ფეხზე გადაიდგებენ, თან ასო ვერ გამოიტან, ლაპარაკობენ ის. სად არის, რატო არავინ არ იძახის, რომ რუსეთთან ურთიერთობები დავიწყოთ? მარგარიტა სიმონიანის პირით გითხრა პუტინმა, რომ ხვალ და ზეგ შენ ვეღარ დაიბრუნებ ტერიტორიებს. და ეს პოლიტელიტა ჩვენი, რა, საერთოდ რაღაცა ნაცები ოცნება, დავიღალეთ უკვე რა, იცი, დავიღალეთ უკვე რა. აღარ შეიძლება ამის მოთმენა უკვე. შვილებს რო კარგავდეთ, ხალხო, მშვიდად იქნებით, შვილებს რო კარგავდეთ. შვილზე უფრო ძვირფასი სამშობლო არის, კაცო. სამივე შვილს გავწირავ საქართველოს გულისათვის რა. არც დავახამხამებ თვალს. სამივე შვილს და ჩემ თავსაც კიდე. ოღონდ აფხაზეთი და სავაჩაბლო დამიბრუნდეს რა. და ესენი აქ ლაპარაკ, არ დაველაპარაკები. ჯერ მოვიდეს დამიბრუნოს რა. მაყურებელს ავცე პატივს, თორე აი მაგ განცხადების გამო რა პასუხი უნდა მიიღოს, თქვენც კარგად ხვდები კახეთში როგორ იტყვიან ამას რა.